გამარჯობა, ეს არის HTML-ის CSS ვიდეო გაგვთილი ნომერი 6. ამ ვიდეოში ავხსნი ანიმაციებს. ანუ როგორ შეგვიძლია ანიმირება გავუკეთოთ HTML ტაგებს თუ ობიექტებს CSS-ის მეშვეობით. ანიმაციის დაწყებისთვის, ანიმაციის შექმნისთვის პირველ რიგში შეგვიძლია დავწეროთ, ანუ ესე უნდა გავაკეთოთ, დაწერეთ ზაღლუკა, შემდეგ keyframes. ამის შემდეგ გამოტოვეთ ადგილად დააწერთ ნებისმიერი სახელი ანიმაციის, თუნდაც მაგალითად nav animation, რაც ნიშნავს ნავიგაციის ანიმაცია. და ამათ შორის წერთ 0%-ზე რა მოხდება. 0%-ზე გვინდა რომ დაუშვათ ჩამოხე გავხსნი მენიუს. დაუშვით ეს ჩამოსაშლელი მენიუ რო არის. 0%-ზე რა ხდებოდეს? ანუ ამის opacity, ანუ გამჭვირვალობა იყოს დაუშვით 0, რო გაუჩინარებული იყოს და უცბად გაჩნდეს, რაც ანიმაციის ელფერს შესცეს. ეს რო მოხდეს, წერტ შემდეგ დაქს opacity 0 და ასევე top 5 პიქსელი, რაც ნიშნავს, რომ მაღლა დაემატება ამას 5 პიქსელი. ანუ დაბლა ჩამოწევს ამას. და ხოლო 100%-ზე უკვე შეგვიძლია გავაკოპიროთ. ხოლო 100%-ზე გვინდა რომ opacity იყოს 1, ანუ რომ გამოჩნდეს და top-ი რომ იყოს 0. რომ ჩვეულებრივ თავის იმას დაუბრუნდეს პოზიციას. ესეთ ანიმაციის ფესმის ზე დაბლიდან თითქოს აიწევაოთ ან გამჭვირვალიდან გამოჩდება. ნახოთ. ოღონდ ეხა რომ ეს ნებისმიერ მენიუს ან რაიმეს მივამაგროთ, ისე ვთქვათ, უნდა დავაკოპიროთ სახელი ამის ანიმაციის. მოუძებნოთ რომელი მენიუს ქვემენიუში გვინდა მაგის დამატება. ჩამოვიტანთ animation. აქ სახელს მივუთითებთ და შემდეგ შეგვიძლია მივუწეროთ რამდენი წამი გვინდა. ანუ 500 მილისექუნდი, რაც ნახევარწამს ნიშნავს. ნახოთ, გამოვიდა გევადონა. გამჭვირვალიდან ჩდება და ასე ქვემოთ და ზემოთ ამოდის სლაიდერებით, ანუ ანიმაციებით. კი, ზუსტად იგივენაირად. ეს ანიმაცია ახსენით. ახლა ახსნი შემდეგ ანიმაციას დაუშვათ. თუ გვინდა რომ რაიმე მრგვალი საგანი, ესე ვთქვათ, ტრიალებდეს CSS-ის მეშვეობით, ამას აგიხსნით ახლა. მაგად მოწეროთ რაიმე მრგვალი, ესე ვთქვათ, სურათი. ახალი ფოლდერი შევქნათ img. ჩავამატოთ სადღაც აქ. ამ ჩვენს ჩავსვათ სურათი და სურათის ტაგი. შევინახეთ img ფოლდერში და დავარქვით moon.png. ანახოთ. ევატონა აქ არის სურათი, მაგრამ შეგვეშალა რაღაც. კომოცლა პირველ წლაში არ უნდა და ევატონა. მაგრამ ახლა როგორც ჩანს ეს დიდი არის, შეგვიძლია ზომა შევცვალოთ. ცოტა კიდე დავაბატაროთ. ასე. პოზიცია უნდა მივუწვდეთ აბსოლუტური. ამისთვის მოვნიშნოთ ეს ტაგი, ჩავამატოთ აქ სადმე. შემდეგ დავამატოთ img, რადგან სურათზე გვინდა მუშაობა. position absolute. ესე, გვინდა რომ ზემოდან იყოს ეს ფოტო. ამიტომ უნდა დავამატოთ z-index 1. და შემდეგ გვინდა რომ მარჯვნივ გადმოვიტანოთ. ნიშნავს რომ right. ეხა უკვე ანიმაციას გავუკეთებ.
გავაკეთეთ ახალი ანიმაცია. მეგნაირად წერთ იგივეს keyframes. რომელი ნულ პროცენტზე. ეს რას ნიშნავს? ან transform დაგია რაც საშუალებას გვაძლევს რომ მოვაბრუნოთ ან სხვანაირი რაღაც გავაკეთოთ objects. Rotate ნიშნავს მოვბრუნებას და 0 გრადუსით. 0%-ზე 0 გრადუსი უნდა იყოს. ხოლო 100%-ზე 100%-ზე უკვე გვინდა 360 გრადუსი. 360 გრადუსი რომ სრული ბრუნი გავაკეთოს. ახლა ამის სახელს დავამატებთ აი ამ ტაგში, რადგან ამ სურათზე გვინდა მოქმედება მოხდეს. მაგრამ animation ტაგი უნდა ჩავწეროთ შემდეგ ეს. რამდენი ხანი გვინდა რომ გაგრძელდეს? ალბათ 8 წამი. გვინდა რომ სულ გაგრძელდეს. ანუ ეს 8 წამი სისტრაფია. გვინდა რომ სულ ტრიალოს ლუპი იყოს, ამიტომ დავაწერთ infinite 60. არ გვინდა რომ ნელა დაიწყოს გასტრაფდეს და ნელა დამთავრდეს, როგორც ახლა მოხდება, ამიტომ უნდა დავწეროთ linear. და შემდეგ ესე ერთი ზომით, ერთი სისტრაფით ტრიალებს. linear ვარ დაგვეწერა. აი ესე, სისტრაფა დაიწყებოდა, განელდებოდა პოლიში. აი ხა განელდა. როდას შეესრულდა ისე ახლა, ამიტომ უნდა დავამატოთ ეს. ძალიან კარგი, ეს კარგია, მაგრამ ეხა რას ვიცი, ცოტა გავადიდებ ზომას. მოდი იყოს 600 პიქსელი. მაგრამ სამაგიეროდ ამას ავიტან მაღლა. ანუ right იყოს. რადგან 600-ია -250. და ტოპიც იგივენაირად -250 პიქსელი. და ეს გვწერდებით. პირიქით. აი ეს. მაგრამ ახლა ანიმაცია ცოტა სტრაფია, ანუ ანიმაცია გავანელოთ, იყოს 18 წამი. ახლა ნელა ტრიალოს თორე. ძალიან კარგი. თუ დაგეხმართ ეს ვიდეო რამეში, დაილაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი მომავალი ვიდეო გაკვეთილებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. მადლობთ ყურადღებისთვის.